მოგესალმებით. თემა გვაქვს ძალიან სერიოზული დღეს. იმედი ახმა ისმის ჩემი ყველგან, ხო? და საერთოდ რელიგიური თემატიკა ხა არ არის პირველი, როცა მე ვსაუბრობ, მაგრამ ეს არის ალბათ დაუსრულებელი თემა. იმიტომ რომ ის რო ვსაუბრობ რაღაცაზე, ყველა ცხოვრებასაც ეტყობა და ჩვენს ყოველდღიურ ყოფასაც ეტყობა, ეს არ ნიშნავს, რომ ზოგადად ტრანსფორმაცია მიდის ადამიანის ცნობიერებაში. აი ჩვენ დიდი ხანია უკვე რაც ლექციები გვაქვს, ალბათ ისედაც ძალიან ბევრ ამას უსმენთ და ცოტა დაკვირვებული და საქმეში ჩახედული ადამიანი და ცოტა ადამიანი, რომელსაც აზროვნების პროცესი აქვს დასაწყისი დაწყებული, ალბათ დამეთანხმებით, რომ რაღაცის გაცნობიერება ყველაზე რთულია ამ სამყაროში. აი თქვენს ცხოვრებას დააკვირდეთ, ახლა ყველაზე დიდი პროტესტებია, როდესაც მე ვსაუბრობ რელიგიაზე. ნუ რელიგიური ხალხისგან ბუნებრივია, მაგრამ ყველაზე დიდი პროტესტი და აგრესია მოდის ხოლმე და ამიტომ სულ ვამბობ, რომ მე რო წინა ლექცია მქონდა, სხვათა შორის რელიგია და რელიგიურობა, იქ სასულიერო პირები მესწრებოდნენ და აი გაცილებით სადღაც აზროვნებდნენ, მინდა გითხრათ, სასულიერო პირები და გაცილებით ნაკლები იყო მათგან პროტესტი, ვიდრე აი ჩვეულებრივი მორწმუნეებისგან. ხო, რა თქმა უნდა, ეს სასულიერო პირების რაღაც გამორჩეულად მოაზროვნე ხალხი იყო, სხვა ალბათ არც მოვიდოდა ამ ლექციაზე, მაგრამ უბრალოდ ისი თქმა მინდა იცით, რომ რო დაფიქრდე ადამიანი, აღარც ისე შეიძლება კატასტროფულად მოგეჩვენოს განსხვავებული აზრის მოსმენა. აი ჩვენ მუდამ საუბრობთ ფსიქოლოგიაზე და ზოგადად რა არის ფსიქოლოგია, ხო? ეს არის მეცნიერება, რომელიც სწავლობს ზოგადად ადამიანის ცნობიერებას. ანუ არ არის აუცილებელი ხა მაინცემთ ფსიქოლოგი იყო, რომ დაიწყო დაკვირვება საკუთარ ცნობიერებაზე, საკუთარ აზროვნებაზე და ну болос да болос ახლა ამაზე სერიოზული რა უნდა გააკეთოს ადამიანმა ცხოვრებაში, რომ დააკვირდეს თავის საკუთარ ცხოვრებას და დააკვირდეს იმ პროცესს, რა პროცესიც მიდის ჩვენს გონებაში, ხო? ანუ როგორია სამყარო, როგორია ჩვენი მიმართება სამყაროსთან, ახლა ჩვენ არერთხელ გვისაუბრია ამაზე. ზუსტად ისეთი, როგორიც არის ჩვენი გონება. და რა ხდება ჩვენს ცხოვრებაში? ჩვენს ცხოვრებაში ხდება ის, ზოგადად რაც ხდება ჩვენს გონებაში. ჩვენს ცხოვრებაში ხდება ის, რაც ხდება ჩვენს გონებაში. აი ამას თუ ძალიან კარგად გავაცნობიერებთ, აი უცებ მიხვდები ადამიანი, რომ სინამდვილეში არც ისეთი ქაოსურია ცხოვრება, არც ისეთი დაულაგებელია, რომ შესაძლებელია აბსოლუტურად ყველა პროცესის მართვა. ეს ზოგადად. თორე გასაგებია, რომ ხა ფსიქოლოგია ეს არ არის აბსოლუტური ჭეშმარიტება. საერთოდ, როდესაც ფსიქოლოგიაზე ვსაუბრობთ, გასაგებია, რომ ძალიან რთულია აქ რამეში გაერკვე. ჩვენ რეალურად ისიც კი არ ვიცით, აი სწორედ ცნობიერების ფარგლებში რა პროცესები მიდის, არათუ აი შეუცნობელ სფეროში, რასაც უკვე ჩვენი ცნობიერება აკვირდება. და მაშინაც კი, როცა ვსაუბრობთ დამკვირვებელზე და დასაკვირვებელზე, იქაც კი ვიბნევით, ხო? იმიტომ რომ რეალურად ეს ერთი და იგივე ადამიანია, ხო? ანუ თქვენი რაღაც ერთი ნაწილი აკვირდება იმ დანარჩენ პროცესებს, რომელიც ასევე თქვენში მიდის. ანუ ეს არის უსერიოზულესი რამ, აი ხომ არსებობს რაღაც სერიოზული ცხოვრებაში, აი ადამიანებს ხშირად გონიათ, რომ პირადი ცხოვრების მოწყობა, ცხოვრების პარტნიორის არჩევა, ანუ კარიერა, სამსახური, გონია, რომ ეს ყველაფერი არის ძალიან სერიოზული. პოლიტიკოს გონია, რომ ეს ძალიან სერიოზულია პოლიტიკა, ანუ სასულიერო პირს, რომელსაც რაღაცა ესეთი ვალდებულებები აქვს, ხო? ღვთის წინაშე აღებული თუ ადამიანის წინაშე. მაგრამ აი, როდესაც აზროვნებას იწყებ, ხვდები, რომ ყველაზე სერიოზული ცხოვრებაში, ყველაზე შეიძლება ითქვას სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ეს არის გაერკვე, ვინ ხარ შენ. და რა ხდება შენს გონებაში. იმიტომ რომ ის ქაოსი და გადახედეთ სამყაროს რა ქაოსია, თითქოს მარტო საკმარისია მე-21 საუკუნის დასაწყისი და უშოთ რო არ ვისაუბროთ იმ უფრო ბნელ ეპოქებზე და ნაკლებად განვითარებაზე, ხო? თითქოს ყველაფერი წინ წავიდა, თითქოს პროცესი, თითქოს ცივილიზაცია, მაგრამ არ დასრულებულა ერთი რამ, კონფლიქტი, დაპირისპირება და ყველაზე მთავარი, ანუ რა მიმართულებითაც ჩვენ დღეს ლექცია უნდა წავიყვანოთ, კონფლიქტი რელიგიის ნიადაგზე. და ეს ის დავარქვი ხო ლექციას, რელიგია როგორც ჩინაგანი გამოცდილება და რელიგიური იდენტობა. მე თქვენ თავზე არაფერს არ მოგახვევთ, არასოდეს არ გახვევთ თავზე არაფერს. ეხლა ჩვენ ერთად, მე მინდა რომ ჩემთან ერთად იფიქროთ, მე ვისაუბროთ ამ თემაზე.
იმიტომ რომ კომენტარებშიც ხვდები რაღაცებს, რომ დეპრო ცალსახა ერთ ჭრილშია ყველაფერი გაგებული და ამიტომ მინდა უბრალოდ აი ეხლა ჩემს ლექციაზე მე სულ ესე ვამბობ, ცოტა ხანი დაივიწყეთ, რომ საერთოდ რამე იცით, აი რომ შემოხვედით ახლა აუდიტორიაში, ცოტა ხანი თქვენი ცოდნა, თქვენი სწავლა, თქვენი განათლება, თქვენი ინტელექტი ყველაფერი დატოვეთ გარეთ და შეეცადეთ ახლა მოვლენებს შეხედოთ აი სუფთა ცნობიერებით. Ну, შეძლებით აგორეთ ხა ეს არის ურთულესი, აგორი აზრი არ არის. რელიგია როგორც ჩინაგანი გამოსდილება, ეს არის ის, რაც ჩვენ ალბათ ყოველას გვჭირდება, ყოლა განვიზდით და აქ ხა ალბათ ხალხი ზიხართ, ვინც ჩემ ლექციებს ისნობთ, თქვენ იცით ხა არაერთხელ მისაუბრია მე რელიგიურ არქეტიპებზე, რომ ზოგადად რელიგია როგორც მოვლენა ადამიანის რაღაც არაცნობიერ სიღრმეებში, პროექცია ამ არქეტიპების, ანუ ეს გაცილებით ღრმა თემაა, ვიდრე ერთი შეხედვით რაღაცა წიგში დაწერილი იქნება, ეს ბიბლია იქნება, ეს ყურანი იქნება, ეს რამე და საერთოდ სანამ ეს ყველაფერი გარეთ გამოვიდო და აი დაკვირვება აჩვენებს, რომ პროცესები გაცილებით ღრმად მიდიოდა და მიდის მუდამ ადამიანის აი რაღაც შეუცნობელ სივრცეში და რელიგიური იდენტობა და შემდგომში ჩვენ აუცილებლად შევეცდებით, რომ ეს ორი რამ გავარჩიოთ და გავმიჯნოთ ერთმანეთისგან, ხო? აი ეხლა მით უმეტეს რა ამბავია, ხო? ეხლა მინდა რომ ცოტა ხანი დაივიწყოთ, ეხლა ვინ შარლი ხართ, ვინ არ ხარ შარლი, ვინ ეწინააღმდეგებით ამ იდეას, ნუ ესეთი ამბავია Facebook-ზე ამაზე. აი ძალიან თხოვთ რა, სერიოზულად მოვეკიდოთ საკუთარ ცხოვრებას, იმიტომ რომ ეს არის ცხოვრება ჩემი და თქვენი, ჩვენი გათენება, ჩვენი დაღამება, ჩვენი ურთიერთობები და შემდგომში აი ეს უბედურება, ის ქაოსი, ის რაღაცა მოწყენილობა, დეპრესია, ნერვოზი, რაშიც მე იხრჩობა ზოგადად კაცობრიობა და გამოსავალი არსა და არ არის. Ну, ვიღაცას გონია, რომ გამოსავალი არის ნარკოტიკებში, ვიღაცა, ну, რა ვიცი, გარბის ცხოვრები და, ну, რა თქმა უნდა, ეს არ არის. Ну, თუ მართლა იმის გამო გაჩნდა ადამიანი დედამიწაზე, ისე საინტერესოა რა, დაუსვით ეს შეკითხვა საკუთარ თავს, აბა. Ну, თუ იმისთვის დაიბადეთ დედამიწაზე, რომ ცუდად იყოთ, იტანჯოთ, იომოთ და შემდეგ მოვასეკვდილი და ყველაფერს დაასრულებთ. ახლა ძალიან ახალგაზრდებს მესმის და ლოგიკურია, რომ შეიძლება ესეთი ფიქრები არ გაწუხებდეთ, მაგრამ აქ ხა ესეთი ხალხი ძვივართ ცოტა ასაკში. მე მგონი დასაფიქრებელია, ხო, ერთი ცხოვრება, ცხოვრება საიდანაც თქვენ ვერსად ვერ გაიქცევით. ხო, საინტერესოა, ვერსად ვერ გაიქცევით. თქვენ შეიძლება სახლი გამოიცვალოთ, ქვეყანა გამოიცვალოთ, რა ვიცი, სქესი გამოიცვალოთ, ყველაფერი გამოიცვალოთ, პლასტიკური ოპერაცია გაიკეთოთ, გარეგნობა გამოიცვალოთ, საკუთარ თავს ვერსად ვერ გაექცევით. და თუ მოყვებათ ქაოსი და თუ მოყვებათ დაპირისპირებულობის განცდა, იცოდეთ, რომ ეს საბოლოოდ უბრალოდ შეგიწირავთ რა, ეს გაცილები ძლიერია. აი საერთოდ ეს უკვე ადამიანი, რომელიც აი მედიტაციით თუ რეფლექსიით არის დაკავებული, ის უკვე ამჩნევს, რომ ძალიან ძლიერი სფერო მასში არსებული, რომელიც მას მართავს. აი თუ ამას არ დაკვირვები ხართ, უბრალოდ დაიწყეთ ამაზე ფიქრი. არის თქვენში რაღაც შეუცნობელი ირაციონალური მოტივები, რაზეც შემდგომში ხა ფსიქოანალიზი დადგა და მე ამაზე ბევრი მისაუბრია, რაც თქვენს ცხოვრებას მართავს. მოდით გავერკვეთ ხალხო, რა მართავს ჩვენს ცხოვრებას და ზოგადად რატომ ვართ ესეთი მართვადი ადამიანები და შესაძლებელია თუ არა მართვადი ადამიანი იყოს ბედნიერი. და იცით რა არის, მე მგონია რომ ლოგიკურად მივალთ იმ პასუხამდე, რატომ არ ვართ ბედნიერები, რატომ ვართ ამ ქაოსში ჩაბმული და რა რაღაცა მოჩვენება, რასაც ჩვენ ცხოვრებას ვეძახით, ხო, უმტკიცებთ ერთმანეთს განსხვავებულ აზროვნებას რაღაცა მაღალ-მაღალი სიტყვებით, რაღაცა მჭერმეტყველებით, რაღაცა ციტატებს ამოვიწერთ, დავდებთ და გონია რომ ცხოვრება შედგა რა. ამ სოციალურმა ქსელმა ძალიან კარგად აჩვენა ადამიანის სულიერი სიღატაკე და სიცარიელე. დილიდან საღამომდე ადამიანები ვიღაცის აზრებით იბრძვიან, უპირისპირდებიან ერთმანეთს, შეურაცხყოფას აყენებენ ან არაყენებენ, შემდეგ იძინებენ და აი ამას ვეძახით ცხოვრებას. არ ვიცი. თუ ეს მოგწონთ, რა თქმა უნდა, აქაც პრობლემა არაფერი არ არის. მე ეს რო არ მომწონდა, ამიტომ დავიწყე ცოტა სხვანაირად აზროვნება და ვფიქრობ, რომ ყველა იმ ადამიანმა, ვინც ეს აზროვნების პროცესი ყველაზე უმთავრეს ადგილას დააყენა თავის ცხოვრებაში, რელიგიური
რელიგია როგორც ჩინაგანი გამოცდილება. ზოგადად ღმერთის ფენომენზე, ნუ მე 1000 ჯერ მაგ ამაზე ხაზგასმა, მაგრამ ნუ მაინც ნუ მიწერენ, ვერიგებენ, როდესაც ვსაუბრობ ღმერთზე. უბრალოდ ამაზე იფიქრეთ ახლა რა. არასოდეს არ ვსაუბრობ მე აბსოლუტ არსებობაზე, რომელიც მე არ ვიცი, არ მინახავს. სადარი როგორია, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, თუ ესეთი არსება ნამდვილად არსებობს, ის უდაოდ ჩვენი ცნობიერების მიღმაა. ხო ლოგიკურია ამაში არა? ხომ არ შეიძლება ჩვენი შეზღუდული ცნობიერება, ჩვენ, რომლებსაც საკუთარ თავშიც კი ვერ გაგვიცნობიერებია საკუთარი არსებობა, ღმერთი დავიყვანოთ აი ამ მდგომარეობამდე? ხო არის ამაში ლოგიკა? არ გახვევთ უბრალოდ ახლა თავზე არაფერს რა. ანუ, როდესაც ჩვენ ღმერთზე ვსაუბრობთ, უდაოდ არის ორი ღმერთი. ერთი ღმერთი, რაღაც ის თავისთავად არსებული, თუ არის ეგეთი სამყარო საწყისი, დაუშვათ ხო ესეთი საკითხია. მთლად რწმენის საკითხიც არ არის, არის კიდე რაღაცა შეგრძნებებში, როცა ადამიანი რაღაცას გრძნობს, თუმცა ნებისმიერ სიტუაციაში ეს არსება ჩვენთვის აბსოლუტურად გაუგებარია. ის ძალიან დიდია, ის ჩვენი ყოფიერების მიღმაა. და თუნდაც რელიგიურ სიუჟეტებს რომ მიუყვეთ, ღმერთი არსებობდა მანამდეც, სანამ საერთოდ ადამიანი არსებობდა და ალბათ იარსებებს მის მერეც. ანუ ეს არის სრულიად წარმოუდგენელი სფერო და მე ვთვლი, რომ ჩემი სუბიექტური აზრია ეს, ამ ღმერთს მხოლოდ მაშინ იპოვი, თუ მას განიცდი საკუთარ თავში. სხვანაირად შეიძლება მხოლოდ გქონდეს იდეები ღმერთზე. და ეს არის სწორედ მეორე ღმერთი, ვისაც ჩვენ ვეთაყვანებით, ვის გამოც ჩვენ ვიბრძვით და ერთმანეთს უპირისპირდებით. აი, იფიქრეთ ახლა ამაზე, ღმერთი, რომელიც დააპროექტა ჩვენმა გონებამ. ღმერთი, რომელიც ბიბლიურ სიუჟეტში განიცის ევოლუციას, მე მქონდა ამაზე თუ გახსოვთ იობის წიგზე რო ვისაუბრე. ღმერთი, რომელმაც ადამი და ევა 60-ში შექმნა, მე გამოდის, მე იაჰვე, ძველი აღთქმის ღმერთი ხო, საკმაოდ სასტიკი. საკმაოდ არარეფლექსირებული, როდესაც ამას ვამბობ, არარეფლექსირებული ღმერთი და მე ვთქვი, რომ აი წყდიადი ეს შეიძლება იყოს ღმერთის არარეფლექსირებული მხარე, ცალსახად ვგულისხმობ ამ ღმერთს, ადამიანის ცნობიერებაში შემოსულ ღმერთს, რომელიც ევოლუციას განიცდის ჩვენს გონებაში და არავითარ შემთხვევაში იმ აბსოლუტ არსებობას, ნუ მე არ ვიცი ის რა არის და როგორ უნდა ვისაუბრო იმაზე. მაგრამ აი ბიბლიით თუ მიყვებით, უდაოდ ღმერთი განიცდის ტრანსფორმაციას, იმიტომ რომ ძველი აღთქმის ღმერთი იაჰვე ეს არის საკმაოდ სასტიკი და უკვე ეს ახალი აღთქმის ღმერთი, ანუ ქრისტე ძე, რომელიც იბადება, ეს არის უკვე აბსოლუტური სიყვარულის განსახიერება, აბსოლუტური ჰუმანიზმის, აბსოლუტური კასტმოყარეობის და რატომ მოგვაქვს თავი, ხო, ქრისტიანებს ესე ჩვენი რელიგიით, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში ეს არის უდიდეს უდაოდ ძალიან ჰუმანური რელიგია, რელიგია, რომელმაც გიყვარდეს მტერი შენი. ხო? მაგრამ ქრისტიანობის გარდა არსებობს სხვა კონფესიები, არსებობს ადამიანები, მაგრამ თუ დაფიქრდებით, ერთ რამეზე უდაოდ უნდა შევთანხმდეთ. ყველა კონფესია, ყველა აღსარებლობა, როდესაც ვსაუბრობთ ღმერთზე, ვსაუბრობთ ჩვენი გონების მიერ დაპროექტებულ ღმერთზე. აი ხა სწორედ აქეთ წავა ჩვენი ლექცია რა, რელიგია როგორც შინაგანი გამოცდილება და რელიგიური იდენტობა. მოდი დავიწყოთ, რა არის რელიგია როგორც შინაგანი გამოცდილება. ესე იგი, საინტერესო პიროვნება იყო არა კარლ გუსტავ იუნგი, ძალიან საინტერესო ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან პრაგმატული ექიმი, ფსიქოანალიტიკოსი, ფილოსოფოსი, უდიდესი მოაზროვნე. საერთოდ ძალიან რთულია ამ მასშტაბებში, რაც იუნგს ჰქონდა, ამ ფრომს ჰქონდა, ამ ფროიდს ჰქონდა, ფილოსოფია და ფსიქოლოგია გამიჯნო ერთმანეთისგან. ეს არის ძალიან მაღალი სფერო. და ძალიან საინტერესო იყო მისი მიერ აღმოჩენილი ეს რელიგიური არქეტიპები. გასაგებია, რომ იუნგს ეს არ დაასისბრებია. საერთოდ ალბათ გესმით, ხა აქ შეიძლება ფსიქოლოგიის სტუდენტებიც ზიხართ, ხა ბევრი დადის ჩემთან. გესმით, რომ ფსიქოლოგია მხოლოდ და მხოლოდ იმას მიიჩნევს, ნუ ასე პირობითად სიმართლეს და ჭეშმარიტებას, რაც დამტკიცებულია გარკვეული კვლევებით. ხო? ანუ ფილოსოფიური აზროვნება შეიძლება იყოს ძალიან დიდი, ძალიან მრავლის მომცველი, ხშირად ძალიან აბსურდული, გაუგებარიც კი, მაგრამ ეს ფილოსოფიას ეპატიება, მაგრამ ეს არ ეპატიება ფსიქოლოგიას.
ფსიქოლოგიური ნებისმიერი თეორია გარკვეულ წილად გამყარებული უნდა იყოს ძალიან ბევრია ადამიანის გონებაზე დაკვირვებით. და სწორედ ამით არის ჩემთვის ფსიქოლოგია საინტერესო. თორე სიღრმე პირადად ჩემთვის გაცილებით დიდი აქვს აღმოსავლეთს, მაგრამ როდესაც ეს მყარდება ესეთი მასშტაბის ანალიტიკოსებით, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია და მე ხშირად მითქავს ჩემ ლექციებში, არ ვიცი გახსოვთ თუ არა, ვივეკანანდა ესეთი გენიალური მოვლენა მსოფლიო აზროვნებაში, ადამიანი რომელიც ამბობდა არაფერი არ ირწმუნოთ, რაც არ არის მეცნიერულად გამყარებული. ეს ადამიანი რომელიც იყო გარკვეული რელიგიური შტოდან გამოსული ინდუსი, მას ჰქონდა აბსოლუტურად გარკვეულწილად რელიგიური ადამიანი იყო, მაგრამ აი სწორედ აღმოსავლელი მოაზროვნეების უდიდესი მასშტაბურობა, აქ იგრძნობა, ვერ გამიჯნავ მეცნიერებას და სწორედ აი რასაც რელიგია ქვია. როდესაც რელიგია საუბრობთ როგორც ჩინაგანი გამოსდილება, უბრალოდ არქეტიპებზე რატო დავიწყე საუბარი, ვერასოდეს ვერ აუვლი გვერდს, იმიტომ რომ შენში ხდება რაღაც, რაც შენთვის წარმოუდგენელია, ხო? და საერთოდ როგორ გამოვიდა ეს რელიგიური გრძნობები გარეთ? ეხა გასაგებია, ნუ მე-21 საუკუნე ცოტა სხვა ეპოქა, ინტერნეტი, ანუ მისვლა შეიძლება რაღაცა ადვილად გადაფრინდა ერთი ქვეყნიდან მეორეში, მაგრამ როდესაც ხდება ეს ძალიან უძველესი ეპოქიდან მოყოლებული, სხვადასხვა კონტინენტზე მცხოვრები ადამიანები ხატავენ ერთი და იგივეს, ну, რაღაც მითოლოგიური სიუჟეტები, ეს მითოლოგიური სიუჟეტები ხო ეს რელიგიური აზროვნების წინასახია რა. მითოსი ხო წინ უძღვის ზოგადად რელიგიურ აზროვნებას და მასზე დაშენდა მე ხო ლიტერატურაც, რელიგიებიც. ხო ძალიან საინტერესოა ესე რატომ გავს ყველა ქვეყნის მითოსი ერთმანეთს? ანუ რა სიუჟეტი ვითარდება? ანუ პიროვნება, რომელიც მიდის სადღაც ბედის საძებნელად თუ თავისი სატრფოს საძებნელად, იქ მე თავგადასავლები, გამოქვაბულში ჩასვლა, ურჩხულების დამარცხება, ნუ რა მნიშვნელობა აქვს ახლა რომელ მითოში ამას, რა ქვია საბოლოოდ გამარჯვება და ეს თვითონ ქრისტიანული მოტივების ძის დაბადებაც კი ახლა ვინც აღმოსავლეთში გარკვეული ხარ გესმით, რომ ეს ქალწულებრივი შობა, მესიის შობა, ეს არ არის მარტო ქრისტიანული მოვლენა. იყო ასევე ბერძნულ მითოში ამის წინასახე მოიაზრება ჰერაკლე და ინდოეთს, აი რო და მე მქონდა ლექცია, ანუ რამაკრიშნას ცხოვრებაშიც იყო, ბუდას ცხოვრებაშიც, რო თითქოს მათმა დედა მიხილა, როგორ რაღაც ნაყოფირდებოდა ღმერთისგან, ხო? ანუ საინტერესოა, თუ ბავშვურად არ მიუდგებით ამ ყველაფერს, ძალიან საინტერესოა, რაღაც მისტერია, რა მისტერიას თამაშდება სწორედ ამ კოლექტიურ არაცნობიერში. ეხა შეგნებულად აღარ ვამახვილებ ყურადღებას კოლექტიურ არაცნობიერზე და არქეტიპებზე იუნგის მიხედვით, იმიტომ რომ მილიონჯერ მაქვს ამაზე ნასაო ლექცია ჩატარებული, სერიოზული საუბრები მიმიზღვნია და ალბათ ხა მომზადებული ხალხი მოდიხართ ჩემს ლექციაზე და წარმოდგენა გაქვთ ხო რაზე საუბრობთ. საინტერესოა რა პროცესები მიდიოდა ზოგადად კაცობრიობის ცხოვრებაში, ანუ ჩვენ ვხედავთ ერთს მარტო გარეთ რაც ხდება, ანუ ექტოფსიქიკური განცდები, ხო? გახსოვთ, ადრე საუბრობდი ენდოფსიქიკური და ექტოფსიქიკური განცდები, ცნობიერება გარესამყაროს უკავშირდება, ეს არის ექტოფსიქიკური განცდები, ეს შეგრძნება აზროვნება, გრძნობა და ინტუიცია და ენდოფსიქიკური. აი ენდოფსიქიკური განცდა სწორედ რითიც ცნობიერება უკავშირდება თავის არაცნობიერს. რატომ დაიწყო ადამიანმა ამაზე ფიქრი? ეს არის საინტერესო, ხო? რატომ შეაწუხა ადამიანი რაღაცამ, რომ მას ეს ყველაფერი გარეთ გამოეტანა? აი ამას აკვირდება სწორედ ფსიქოლოგია. რატომ დასჭირდა ადამიანს აი ეს მასშტაბური დაკვირვება? და სხვადასხვა შორის ეს ჩვენ ვამბობთ უკვე ფსიქოლოგიაში, ეს ცნობილია, რომ რასაც ვაკეთებთ გარეთ, ეს ტაძრებს ვაშენებთ თუ სხვადასხვა საკულტო რიტუალებს, ეს არის სწორედ ამ რელიგიური არქეტიპების პროეცირება. და იუნგი ამბობს, რომ ეს რომ არ პროეცირდებოდეს, გონებას წალეგავდა. გესმით, სად მივდივართ? ანუ რაღაც
რაც ადამიანში მოცემულობა, მოდი ესე ვთქვათ, კოლექტიურ არაცნობიერში, რომელსაც დაჭირდა მილიონობით წლების ევოლუცია დედამიწაზე, ცნობიერების ევოლუცია, უდაოდ, რასაც განიცდის კაცობრიობა, განიცდის ცნობიერების ევოლუციას. მილიონობით წლების ევოლუცია, რომ ეს ყველაფერი ნელ-ნელა გარეთ გამოსულიყო, ამის პროექცია მომხდარიყო და ნუ საბოლოო მიზანი ამის არის, რომ ეს გარეთ გამოტანილი პროექცირებული არქეტიპები დაუბრუნდეს ისევ თავის პირველ სახეს, ანუ კოლექტიურ არაცნობიერს. ეს არის უკვე პერიოდი, როდესაც ადამიანი მთლიანდება ფსიქოლოგიურად. ეხლა თუ დაგაბნია, თუ წებდით წერტილი, როდესაც წერტილი დაესმევა ომს ჩვენს გონებაში, მე მგონი ამაზე გიფიქრიათ უკვე, ხო? სანამ ჩვენს გონებაში არ დასრულდება დაპირისპირება, სამყარო არის მხოლოდ და მხოლოდ პროექცია ჩვენი გონების, ჩვენი აზროვნების, გარეთ არაფერი არ დასრულდება. მილიონიანი მარშები კი არა, თუ გინდა ის 7 მილიარდი ადამიანი დაეწყოს და ერთი მიმართულებით იაროს 3 საათი. რატომ გეუბნებით, იცით ამას? ფსიქოლოგიური დაკვირვება აჩვენებს, რომ გაცილებით რთულად მიდის სინამდვილეში განვითარება ცნობიერების. ეს არის ურთულესი პროცესი და ის, რაც ღრმად არის ადამიანში ჩაბერტილი და რელიგიური არქეტიპები, ეს არის ყველაზე ღრმა არქეტიპი. ამის ამუშლა პრინციპში წარმოუდგენელია რა, ეს უნდა დაალაგდეს, უნდა დაბალანსდეს. ეს რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში, თუ გვინდა დავასრულოთ ეს ქაოსი და ეს კონფლიქტი, ვცხოვრობთ რაღაც 60 თუ 70 წელი დედამიწაზე და ვატარებთ აი ეს უაზრო დაპირისპირებაში. და ყველაზე აბსურდი, ყველაზე სასაცილო დაპირისპირება ღმერთის სახელის გამო. ღმერთი ყველავთან ხვდებით, რომ ერთია, სიყვარულია, სამართლიანობა, ნუ რაღაც აბსოლუტური სიკეთე და ნუ ეს ტერმინების რახარუხი, რასაც ესე ვისვრით ადვილად, მაგრამ აი ღმერთის გამო ადამიანი ადამიანს არ ინდობს. რა მაშას ადამე, რა ხდება, რა პროცესები მიდის? აი ძალიან გთხოვთ, ჩემთან ერთად იფიქრეთ ახლა, რა ამუშავეთ მაქსიმალურად ცნობიერება და მე მინდა ახლა დააკვირდეთ თქვენს გონებაში რა პროცესები მიდის და მე სულ ვამბობ ერთ რამეს. როგორ უნდა მიხვდე რეალურად რა შინაარსის მატარებელია შენი გონება? რეალურად რა ხაზები გაქვს გონებაში? ჩვენ ხო ვსაუბრობთ, რომ ჩვენ ვართ გამპირობებული გონების ადამიანები. ეს ხალხო ცარიელი სიტყვა არ არის. გამპირობებული გონების გამო უპირისპირდებით ერთმანეთს. ხაზები. ამის გამო უპირისპირდებით ადამიანები ერთმანეთს და თუ არ გავერკვიეთ, რისგან არის ჩვენი გონება გამპირობებული, პირველ რიგში, მეორე, ეს ხაზები რეალურად არსებულია თუ ილუზიურად შემოტანილია და მესამე, უნდა იყოს თუ არ უნდა დარჩეს ეს ხაზები, რა არის უფრო ფასეული? გუშინ ესეთი თარგმნა კრიშნამურტის ესეთი ცნობილი გამონათქვამი, ალბათ ნახეთ ეს ინსტიტუტის ივენთი რო გაკეთდა, იქ იყო ესეთი მისი ციტატა, რომ შენ ამბობ, როდესაც ამბობ, რომ ხარ მუსლიმანი, ქრისტიანი, ბუდისტი, ჩინელი, ფრანგი, შენ ამით ხდები მოძალადე. და რატომ ხდები მოძალადე? იმიტომ რომ შენ გამოეყოფი დანარჩენ კაცობრიობას, დგები ცალკე, ეს ხაზი შენ უკვე გაპირისპირებს მეორე ადამიანთან. მთელი ვედები ამაზე დგას. დაპირისპირება დაიწყო მაშინ, როცა ადამიანმა იფიქრა, რომ ის განცალკევებულია სამყაროსგან და აი მაგიტომ არის სულ ვსაუბრობთ, რომ აღმოსავლეთს ახასიათებს ერთიანობის განცდა სამყაროსთან, ჰარმონიის განცდა. მაგრამ სინამდვილეში ეს სამყარო რა არის? ჩვენ თავად. თუ შენ თავთან გაქვს ეს ჰარმონიულობა, ჩათვალეთ, რომ ეს ჰარმონიულობა გაქვს დანარჩენ სამყაროსთან. და თუ კონფლიქტი გაქვს გარეთ, იცოდეთ, რომ კონფლიქტი გაქვს საკუთარ თავში. ამას რატომ გეუბნებით? აი დაკვირვების პროცესი რომ დაიწყოთ. ჩვენ ხო ესე წინდაწინ რაღაც ნიღაბი გვაქვს ყველას, მე ასეთი, მე ამას ვფიქრობ, ჩემი პრინციპი, ჩემი ჭეშმარიტება, ჩემი სიმართლე. ჩვენ ხო ყველაფერი ჩვენი საკუთარი გაგვაჩნია 7 მილიარდ ადამიანს. მაგრამ თუ უკვე გადახვედით იმ ფაზაზე, რომ თქვენ დამკვირვებლის როლში იწყებთ ცხოვრებას, ვთიშავ ჩემი ჭეშმარიტება და ჩემი არაჭეშმარიტება, ზოგადად ამ ტიპის აზროვნებას და ვიწყებ დაკვირვებას. აი დავაკვირდი ახლა ჩემს თავს, როდესაც მოვისმინე საპირისპირო განსხვავებული აზრი, გნებავ შეურაცხმყოფელი,
იმ რელიგიაზე, რომელიც მე მიმაჩნია სწორად. ეხლა გასწავლით უბრალოდ რეფლექსის დაკვირვების პროცესს, რომ ამას მიყვეთ რა, იმიტომ რომ რეალურად თქვენ მაინც მარტო უნდა გაიაროთ ეს გზა, რა გამორიცხულია თქვენს გასაკეთებელს ვერავინ ვერ გააკეთებს. როგორ ვაკვირდები? წინ წამოვა ემოცია მომენტალურად, აი თუ დააკვირდებით, გაბრაზდებით ან სიბრაზე, ან შეურაცხყოფის განცდა და იმ წუთას ეს იდენტიფიკაცია აქ ესეთი ძალიან ვერაგირამია, რომ იცოდეთ ხშირად, აი ეს ჭკუა ადამიანის, აი ეს ინტელექტი და მომენტალურად იწყებ ეს ემოციურ გაბრაზებას, რომ მან შეურაცხყოფა მიაყენა ჩემს რაღაცას. Ну, ეგომდე მივდივართ. აი მინდა რომ ფხიზელი ცნობიერებით ამის კონტროლი შესაძლებელია. დავაკვირდი ჩემს თავს, იმას კი არა მან რა თქვა და საერთოდაც ნუ გაღელვებთ მეორე ადამიანი რას ფიქრობს რა. არ არის ეს თქვენი პრობლემა. თქვენი პრობლემა იმიტომ არ არის, რომ ის ვერაფერს ვერ ცვლის რეალურად თქვენს ცხოვრებაში. თუ თქვენ არ მიეცით ამის უფლება მეორე ადამიანს, ის ვერასოდეს ვერ გაბედავს თქვენს ცხოვრებაში, ან ნეგატიური, ან პოზიტიური შემოიტანოს და როგორ ვაძლევთ უფლებას, როგორ გონია? იდენტიფიკაციებით ხალხო. რასთანაც გაქვთ იდენტიფიკაციები იდეოლოგიაზე, როდესაც საუბრობდი წინა ლექციებზე. მე თქვენ კი არ მოგაყენებ შეურაცხყოფას, შემოვალე ხა თქვენს გონებაში, თქვენს იდეოლოგიას დავარტყავ ან პირიქით, თქვენს იდეოლოგიას ჩავეჭიდები და გაგაკეთებინებთ იმას, რაც მე მინდა. აი რა სახიფათო პროცესები მიდის ადამიანის გონებაში და თქვენ დაგაჯერებთ, რომ თავისუფალი ქმნილებები ხართ და თქვენ აკეთებთ ამას რაღაცა კეთილშობილი იდეებისთვის, ღმერთისთვის, რა ვიცი, მეფისთვის, თუ პრეზიდენტისთვის, თუ რა ვიცი, სულ ერთია ხო? ეს უბრალოდ დაკვირვების თვალსაზრისით რა, დაკვირვება ყოველგვარი განსჯის, განკითხვის, ყოველგვარი ნეგატივი პოზიტივის გარეშე. უბრალოდ ესეთი დაკვირვება აბსოლუტურად ნეიტრალური მდგომარეობით. რომ გაერკვეთ რა იდენტობის მატარებელი ხართ. სხვანაირად ვერ განთავისუფლდებით ვერავისგან. სხვანაირად როგორც მონები ისე ვარ დაბმული აი იმ ჯაჭვებით, რა აი პლატონის გამოქვაბულზე რო საუბრობდით, თუ გახსოვს, ადამიანები დაბმული, რომლებიც აი კედელს უყურებენ და ლანდების სამყაროში ცხოვრობენ. Ну, გავაგრძელოთ ისევ ეს რელიგია როგორც შინაგანი გამოცდილება. ანუ ეს ევოლუციის პროცესი, როგორც ღმერთი განიცდიდა ადამიანის გონებაში და უდაოდ ბიბლიურ სიუჟეტებს თუ მიუყვებით, ადამიდან და სხვათა შორის არიან კიდე მამები, დიდი მამები, რომლებიც ამბობენ, რომ ქრისტე და ადამი ეს არის უკვე ერთი და იგივე, აბსოლუტურად სრულად გამთლენებული. ჩვენ ფსიქოლოგიაში ესევე ძახით, ქრისტე ეს არის მდგომარეობა სრული ადამიანის, სრულფასოვანი ადამიანის, რაც რა გზაც ყველამ უნდა გაიაროს და აი მამრდაშვილს ჰქონდა ამაზე გენიალურად რა, 1000 ჯერ რომ აღდგეს ქრისტე, თუ ეს ყველაფერი თქვენს გულში არ მოხდა, თქვენთვის ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. 1000 ჯერ რომ დაიბადოს კიდევ მესია, თუ ამ ყველაფერმა ჩვენს ცნობიერებაში არ, ჩვენს გულში არ გაიარა, თუ ჩვენს ფსიქიკაში არ გაიარა, ჩვენს ცხოვრებაში ამას არავითარი ფასი არ აქვს, ხო? ფაქტია კიდეც, 2000 წელია ზეიმობს კაცობრიობა, ნუ ქრისტიანული ნაწილი აღდგომას, შობას, აღდგომას, შობას. მაგრამ არაფერი არ იცვლება, არაფერი არავინ არ დგება, არაფერი არ იცვლება, რა თავარია, ტრანსფორმაცია ამას არ მოაქვს. თუ რეალური ტრანსფორმაცია არ მოვიდა, მე ღმერთზეც ამას ვამბობ, რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, რიგითი ადამიანისთვის, ღმერთი არსებობს თუ არა, თუ მე ცუდად ვარ. რა მნიშვნელობა აქვს ის აბსოლუტური არსებობაა, თუ ნაკლულოვანი არსებობაა, თუ სრულია, თუ არასრულია, თუ მე ცუდად ვარ. ანუ ისიც ვერ გაგირკვევია შენს ცნობიერებაში რა ხდება, შენს პატარა შეზღუდულ ცნობიერებაში და რაღაც ეთამაშები ისეთ სივრცეებს, რაღაც ზეცნობიერს და მიღმიერს და დროისა და სივრცის მიღმა და ყველაფრის მიღმა. როგორი სასაცილო და როგორი პატარა ქმნილება ადამიანი, პატარა ადამიანი ჩაკეტილი დედამიწაზე მიჯაჭვული, არც ისიც ხვალ რა იქნება, ისიც კი არ ახსოვს ერთი წლის წინ რა ხდებოდა. Ну, კაცობრიობის ისტორია ხო საერთოდაც ბნელით არის, თითქმის მოცული და აი ესეთი პატარა ადამიანი, რომელიც მყარათაც კი ვერ დგას თავის ორ ფეხზე, ზის და რაღაცებს ფილოსოფოსობს ღმერთზე, აბსოლუტურ არსებობაზე, ის მწვანეა თუ ლურჯია თუ ხა სამე ბათუ ოთხობა თუ რაღაცა გვალია შარავანდეთ თუ სამკუთხედი თუ რაღაცა. აი ეს არის ჩვენ დრო გაყვავს სრულად არასერიოზულად
დედამიწაზე ჩვენ შევქმნით ეს ინსტიტუტები, რელიგიური ინსტიტუტები, ეს ფილოსოფიური, ფსიქოლოგიური, ეს რაღაცა პოლიტიკური, უბრალოდ ვირთობთ თავს ამ ყველაფრით. იმიტომ რომ თუ არ გვარდება კონფლიქტი, თუ მე ისევ მეორე ადამიანთან დაპირისპირებული ვარ, არაფერს აზრი არ აქვს დედამიწაზე. რამდენადაც განიცდიდა, აი საინტერესო მომენტია, მე ერთხელ ვისაუბრე არაცნობიერზე, მქონდა ეს, აი როდესაც მქონდა ლექცია, მაშინ თქვი, საინტერესო რამ აჩვენა დაკვირვებამ ადამიანის ცნობიერსა და არაცნობიერზე. თითქოს რაღაც, აი მოდი პირობითად, ეს არის ჩემი ტერმინი, რაღაც პროგრამადებს ადამიანში, რომ ადამიანი უნდა წავიდეს აი ფსიქოლოგიური გამთლიანებისკენ. ამას რელიგიურ ენაზე ქვია, აღმოსავლეთში განსხივოსნებას ეძახიან და ნუ რაღაცა განხრთობას, მაგრამ არ მიყვარს ხოლმე ესეთი რაღაც არაფრის თქმელი ტერმინები. ფსიქოლოგიური გამთლიანება, ანუ გამთლიანებული ადამიანი, აღარ გაყოფილი ცნობიერ არაცნობიერად ადამიანი, რომელსაც აღარ ათამაშებს თავის თავში არსებული შეუცნობელი და ირაციონალური მოტივები. ადამიანი ნებელობა, რომელიც ყოველ წუთს თვითონ იღებს გადაწყვეტილებას და ცხოვრობს სრული ცნობიერებით. არაფერი მეტი ადამიანს არ მოეთხოვება, რომ იცოდეთ, სრული ცნობიერებით ცხოვრება. არა რაღაც იდეოლოგიების ქვეშ, რელიგიების ქვეშ, ნაციონალური იდენტობების ქვეშ, არამედ სრული ცნობიერებით, ვინ ვარ, რა მინდა, რა პროცესები მიდის ჩემს ქონებაში, საით მივდივარ და ბოლოს და ბოლოს რატომ არის ჩემი ცხოვრება ესეთი ქაოსური და როგორ შეიძლება ეს დავალაგო. და აი ამ პროცესებზე დაკვირვებამ, როდესაც აი უკვე კოლექტიური არაცნობიერი აღმოაჩინა, იუნგმა სწორედ მითოლოგიებზე დაკვირვებით აღმოაჩინა, ნუ ის მოგზაურობდა, წავიდა ამერიკაში, ჩრდილოეთ ამერიკაში და ფსიქიატრულ საავადმყოფოებში აკვირდებოდა ხალხს. და ყველაზე მეტად აკვირდებოდა ესეთი, აი ყველაზე მეტად, ესე ვთქვათ, ეს არის 20-იანი წლები, მოგიხსენებათ, ეს აბსოლუტურად სხვა ამერიკაა. მე-20 საუკუნის დასაწყისია, ზუსტად არ ვიცი რომელ წლებში იყო იუნგი ამერიკაში. აი და დაკვირვებას იწყებს ყველაზე, მოდი ესე ვთქვა, წერაკითხვის უცოდინარ ადამიანებზე. ანუ ადამიანები, რომლებსაც პრინციპში გამორიცხული იყო ესეთი ღრმა ცოდნა ქონოდათ მითოლოგიურ სიუჟეტებზე, რაღაცა ესეთ ნაშრომებზე, და უცებ ადამიანი აღმოაჩენს, რომ სადღაც ინდოეთში, რომელიღაც მიყროებულ სოფელში, იმგი ინდოეთშიც მოგზაურობდა და ამერიკაში, სადღაც ჩრდილოეთ ამერიკის ფსიქიატრულ საავადმყოფოში, შავკანიანი ადამიანი, რომელმაც წერაკითხვაც კი არ იცის, აი ეს ორი ადამიანი ნახულობს ერთმანეთს აბსოლუტურად იდენტურ სიზმარს. სიზმარი, რომელიც შემდგომში მითოლოგიური სიუჟეტით იხსნება. აი ესეთი ტიპის დაკვირვებებით ადამიანი მივიდა იმ დასკვნამდე, რომ რაღაც დრამა თამაშდება ადამიანის ნუ ესე ვთქვათ, მოდი არაცნობიერში, პირობითად, იმიტომ რომ შეუცნობელი სივრცეა, და სწორედ ეს ამოძრავებს დედამიწას. ეს ამოძრავებს და იმ პირველ ყოფილ ადამიანს, ადამიანსაც, რომელმაც დაიწყო რელიგიური გრძნობების გარეთ გამოტანა. რა თქმა უნდა, ერთი ვერსია, ფროიდი ცალსახად ამბობდა, რომ რელიგიური გრძნობები მაშინ გაჩნდა, როდესაც პირველი დაუცველი ეჭიდება მამას, ну, როგორც დამცველს, ხო, мама ყოველთვის სიმბოლოა რაღაც დამცველის, რაღაც დაცულობის. მაგრამ აი სწორედ იუნგმა თქვა, რომ ეს პროცესები გაცილებით ღრმად მიდის და მე ვიზიარებ ისევ და ისევ ჩემი პირადი გამოცდილებიდან. გაცილებით ღრმად მიდის აი ეს რელიგია, როგორც ადამიანის შინაგანი გამოცდილება. თუნდაც ის, რომ აი ეს არაცნობიერი სივრცე ესე ცდილობს შემოიჭრას ადამიანის ცნობიერებაში და საიდან ხვდებით ამ შემოჭრებს, ხო? მიდის ჩვენი ცხოვრება. როგორ ხდება დაკვირვება? მიდის ჩვენი ცხოვრება, ჩვენ დავიბადეთ, ჩვენ ვიზრდებით, ჩვენ გვზდიან, გვასწავლიან, გვაქვს მოცემული ერთი კონკრეტული გზა და მივდივართ იქით და უცებ რაღაც ხდება ჩვენს ცხოვრებაში, გზები გვეკეტება, ყველაფერი გვეკეტება, ან იწყება რაღაც ისეთი კატასტროფული სიტუაცია, რომ აბსოლუტურად იბნევი ადამიანი და მარტო რჩები სრულად დაუცველი უზარმაზარ ქაოსურ სამყაროსთან, რომელმაც შეიძლება ყოველ წუთს ჩაკლაპოს. იწყება ხშირად ადამიანში ფსიქიური აშლილობა. ფსიქიური აშლილობა პირველი ნიშანი იმის, რომ ირაციონალური მოტივები თქვენში, თქვენს ცნობიერებაში შემოჭრას და გაცნობიერებას ლამობს და თქვენ უბრალოდ მას თვალს არიდებთ. ეს არის ამპარტავანი ცნობიერება, ცნობიერება დაპატარავებული ეგოცენტრიზმამდე. და
ისევ იუნგის ფრაზა ნერვოზი გიჩვენებს, რომ არასწორად მიდიხარ, შენს ბუნებრივ განვითარების გზას ასწდი და სადღაც გადაუხვიე. ანუ განგაში პირველი, რომელიც იწყება თქვენში, ფსიქიკა, რომელიც გინთებთ, მოდით თქვა, წითელს, გეუბნება, ვიღაც გაფრთხილებს შიგნიდან, რაღაც დაირღვა, რაღაც პროცესი დაირღვა. აი სწორედ ეს არის რელიგია, როგორც ჩინაგანი გამოცდილება, პროცესი, რომელიც უნდა გასწორდეს და უცნაურია, მაგრამ ესე აჩვენებს დაკვირვება, რომ ადამიანი კარგად მაშინ არის, როდესაც არის ჰარმონიული, დამშვიდებული და როდესაც ნელ-ნელა მასში შემოდის სიყვარულის განცდა. გესმით ახლა? კი არ ვქადაგებ ახლა მე სიყვარულზე და სიკეთეზე, არა, მე ვამბობ, რომ სულ არ მაღელვებს არც სიყვარული, არც არსიყვარული. მაგრამ როდესაც აკვირდები საკუთარ თავს, აი ელემენტარულად დააკვირდით, როდესაც გიყვარს ვიღაც, როგორი ბედნიერი ხარ, რა სივრცეები იხსნება შენში, რაღაცა სხვანაირად თენდება. აი თუნდაც ის პატარა ადამიანური სიყვარულიც კი რაც ჩვენ გვაქვს, ხო გაქვთ ამაზე დაკვირვება ელემენტარულად? ეს ძალიან სერიოზული პროცესებია ხალხო, რაც ჩვენს გონებაში ხდება, ეს ყველაფერი ძალიან სერიოზულია. გესმით? ყოველი მოვლენა, რაც ჩვენში შემოდის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი მნიშვნელოვანი ის არ არის სწორედ, რასაც ჩვენ ვანიჭებთ მნიშვნელობას, მანქანის მარკებს და რაღაცა ამ სტატუსებს და იმას, რა ქვია, რომელ კასტას მიეკუთვნები და ასე შემდეგ, რა ჩინოვნიკი ხარ. აი ეს არ არის სწორედ მნიშვნელოვანი და აი ესაა ყველაზე მეტად ადამიანს გამრუდებული, რაღაც არეული აქვს ადამიანს ფასეულობები. და ვისგან ეს ფასეულობები? ისევ და ისევ არ არსებობს ესეთი ფასეულობა ავტორიტეტისგან მოცემული. ჩვენ რას ვარქმევთ ფსიქოლოგიაში ფასეულობას? ის, რაც სიმშვიდის და ჰარმონიის მომტანია. ანუ მე ამაზე ხშირად ვსაუბრობ, არაფერი არ გვაღელვებს გარდა იმისა, რომ ვიყოთ კარგად. აი დავიწყოთ აქედან რა. არ გვაღელვებს, ვინ რა სიტყვის ეკლესიამ რა თქვა, ღმერთმა რა თქვა, ბებია ჩემა, ბაბუა ჩემა, ავტორიტეტმა, დიდმა პატარამ. გვაქვს ერთი ამოსავალი წერტილი: მე უნდა ვიყო კარგად. დავიბადე დედამიწაზე, არ მინდა ვიყო უბედური. აი ამ ფასეულობებიდან ვსაუბრობ, გესმით? არაფერი. ახლა ამას ვაზუსტებ ტერმინებს, რომ მე გონიათ, რომ რაღაც ახალი იდეოლოგია შემომაქ. არაფერი არ არის, არაფერია, არავის არ მიყვეთ და არ დაუჯეროთ. დააკვირდით, ხართ კარგად, ჩათვალეთ, რომ ყველაფერი რიგზეა. ხართ ცუდად, ჩათვალეთ, რომ ყველაფერი ცუდათა. და უბრალოდ დააკვირდეთ. ხა მე უბრალოდ ამდენს იმიტომ საუბრობ, რომ ძალიან სერიოზული რეფლექსიები მაქვს საკუთარ თავში. მარტო იმიტომ არა, რომ ეს იუნგმა თქვა, ან კრიშნამურტმა, ან ვივეკანანდამ, ან ვინმე, ფრომმა და ესეთმა ადამიანმა. არა, დააკვირდით, როდესაც გიყვართ, როდესაც ნაკლებად კონფლიქტური ხართ, როდესაც მიღება შეგიძლიათ და გიხარიათ, როგორი კარგია მაშინ ცხოვრება. აი ეს იყოს თქვენი ამომავალი წერტილი, არავის არ მოусმინოთ. გადადეთ ყველა წიგნი გვერდზე, რომელიც წაგიკითხავთ და ну ისევ მამრდაშვილი, რომელიც ამბობდა ერთადერთი ისწავლეთ საკუთარი ცხოვრების წიგნიდან სწავლა და ეს ხოთა შორის როდესაც არჩევდა ლექციები პროსტის შესახებ, იცით ხო, დაკარგული დროის ძიებაში, აი პროს უწერია, რომ დაკარგულია ყველა დრო, რაც საკუთარი წიგნიდან არ არის, რაც საკუთარი ცხოვრებიდან არ არის აღებული, რაც უშუალოდ თქვენი გამოცდილებიდან არ არის აღებული. აი სწორედ ეს ჰარმონია, ეს შეერთება, ეს გამთლიანება არის სწორედ რელიგია, როგორც ჩინაგანი გამოცდილება. და მე ვამბობ, რომ და ზოგადად ამას ამბობს ყველა მოაზროვნე ადამიანი, რომელსაც რეფლექსია ქონია, ამის გარეშე ვერ ვიარსებებთ. უბრალოდ დაინგრევა ადამიანი, დაპატარავდება რაღაც პატარა ინტელექტამდე და სულის მთლიანად დაცარიელდება. გნებავთ ფსიქე ხა, ვინც რელიგიურები არ ხართ, ტერმინმა არ დაგაბნიოთ. სული ეს იგივეა, რასაც ჩვენ ფსიქეს ვეძახით. ანუ რაღაც ერთიანი ადამიანი, ხო? აი ეს ევოლუციური პროცესი მიდის უდაოდ მითოლოგიურ სიუჟეტებში, შემდგომ ბიბლიაში და შემდგომ ასევე ფაგავად გიტაში სწორედ ეს მომენტები იშლება, როგორ ასწავლის იქ კრიშნა არჯუნას შიშების დამარცხებას, სიხარბის დამარცხებას, ამ პატარა ადამიანის დამარცხებას. რატომ უნდა დავამარცხოთ ეს პატარა ადამიანი? მოდი ესეც დავსვათ შეკითხვა. რატომ? დიახ, მე მინდა ვიცხოვრო მატერიალური კეთილდღეობით, მე მინდა ვიცხოვრო რაღაც ეგოისტური სურვილებით,
აი აქაც დავეჭდეთ რა ძალიან ხო ცალსახად არც ეს არ მიიღოთ დასვით ეს შეკითხვა საკუთარ თავში და მე დააკვირდით ამას. უბრალოდ დააკვირდით, როდესაც მხოლოდ ფიქრობთ საკუთარ სიამოვნებაზე, რომ შენ ერთი ხარ ბედნიერი და დანარჩენი არიან ადამიანები ცუდად, ამას რაღაც ბედნიერება ვერ მოაქვს. არ გიფიქრიათ ამაზე? არ გიფიქრიათ ამაზე, რომ მარტო, როდესაც ვიღაცას ართმევთ, ვიღაცაზე ცუდს საუბრობთ, ვიღაცაზე ცუდს ფიქრობთ, როგორ მძიმდება თქვენი შინაგანი მდგომარეობა? გესმით? აი, ამოსავალი წერტილი იყოს მხოლოდ და მხოლოდ თქვენი საკუთარი ცხოვრება. არაფერი, ყველაფერი გამორიცხეთ, ფილოსოფიას, ფსიქოლოგიას, ყველაფერი. ამოსავალი წერტილი იყოს თქვენი საკუთარი შეგრძნებები. და აი, მაშინ მიხვდებით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჰარმონიულობა. რამდენად, აი წარმოიდგინეთ, რომ ადამიანებს ერთმანეთის აღარ გვეშინია. დღეს ხო ეს პრინციპში წარმოუდგენელია. ჩვენ დღეს ია მეორე ადამიანის და რაში გამოიხატება ეს შიშები? ეხლა მეტყვით არ მეშინია, გეტყვით რაში გამოიხატება შიშები? როცა გაღელვებს რა გაცვია, იმიტომ რომ არ დაგცინონ მონახარ რა. როცა გაღელვებს რა მარკის მანქანა ყავს, იმიტომ რომ ვიღაცას შეიძლება მოეწონო ან არ მოეწონო მონახარ. საკუთარი სტერეოტიპული აზროვნების. აი ამ ხაზების დაანგრევა. გესმის? აი და წარმოიდგინეთ ახლა რამ ხელა ცხოვრება დედამიწაზე, განა რამდენი წელი ვცხოვრობთ, რომ ამაში გავატაროთ, რომ ესე იგი მე მინდა არა, რას ფიქრობ ჩემი მეზობელი, ჩემი მეგობარი, ჩემი საყვარელი, ჩემი ქმარი, ჩემი შეყვარებული, ჩემი ვიღაცა სტუდენტი, ჩემი ლექტორი, ვიღაც პრეზიდენტი, მღვდელი, მამაო, პატრიარქი, რაში გადის დრო, რას ფიქრობს ვიღაც ის და ვინ არის ის ვიღაც? ესეთივე ჩვენაირი ქაოსური, დაბნეული, შეზღუდული ცნობიერების ადამიანი, რომელსაც რაღაც რეგალიები აქვს. რატომ მოქმედებს ჩემზე ეს რეგალიები? იმიტომ რომ სტერეოტიპებით ვარ სავსე, იმიტომ რომ ვერ ვიპოვე საკუთარი თავი, იმიტომ რომ სუსტი ვარ, გესმით? მე არა ვარ, აბსოლუტურად დაკარგული ვარ. და ხო რაზე დავიწყე წეღან საუბარი? როდესაც დავდე ეს, რომ იდენტიფიკაცია გაპირისპირებს, შენ ხდები მოძალად, იქ ერთმა დაწერა, რომ ნუ სავარაუდოდ მაშინ ინდივიდი იკარგება. აი მინდა რომ ამაზე იფიქროთ, რომ ნუ თუ მე ვარ ჩემი იდენტობა, ანუ მე ახლა ნონა ხიდეშელი, ჩემ თავზე ვსაუბრობ, მე ვარ ქრისტიანი, ქართველი ქალი, ნუ ფსიქოლოგი, ფილოსოფოსი, ეს ვარ მე? და ამის მიღმა ნეტა არაფერი არ არსებობს. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ სანამ დავიბადებოდი, სანამ ბავშვი ვიყავი, არაფერი არ ვიყავი, გარდაცვალების მერე არაფერი არ ვიქნები? ხვალ რომ ну, არ ვიცი, აღარ ვიყო ქართველი, აღარ ვიყო ქრისტიანი, ჩემი ინდივიდუალურობა იცვლება? ანუ რასთან ასოცირდება? ეხა იცით რატო ვსვავ ეს შეკითხვებს? უბრალოდ მე არ მინდა ცალსახად, მე რა თქმა უნდა პასუხები მაგ ამ ყველაფერზე, მაგრამ რა გინდათ ეხა ჩემი პასუხები? მინდა რომ უბრალოდ ამ ყველაფერზე იფიქროთ, ვინ ვარ მე? ფსიქოლოგიაში ცალსახად ეს არის ნიღაბი. ის რომ მე აქ მოვდივარ, რაღაც ესეთი სახით ვარ, ნუ ლექტორი ლექციებს კითხულობ, ეს არის ჩემი ნიღაბი. მე რეალურად ვარ ამის მიღმა ადამიანი, ადამიანი რომელიც მარტო რო ვრჩები, რეალურად რას განვიცდი თქვენს მიმართ, ადამიანების მიმართ, სამყაროს მიმართ. აი ანალოგიური პროცესები მიდის ყველა ცხოვრებაში რა. ეს არის მნიშვნელობა. მე კარგად ან ცუდად იმის გამო კი არ ვარ, თქვენ რას იფიქრებთ ჩემზე ან რას არ იფიქრებთ. მე კარგად ან ცუდად ამას დააკვირდით ეხა თუ ჩემი გჯერათ. ეს შეგრძნებები მოდის, როდესაც ვარ მარტო და ვფიქრობ ჩემთვის. აი ფიქრები მუდმივად გვიცვლის ხასიათს. ძალიან გთხოვთ ამაზე იფიქრეთ რა. ფიქრები, რომელიც აი როგორც პატარა ბავშვს ისე გვათამაშებს. უცებ კარგად ვართ, უცებ ცუდად ვართ, უცებ გვიყვარს, უცებ გძულს. ანუ ისე მივყვებით რა პროცესები მიდის გონებაში. და რელიგიური გამოცდილება, აი სამყარო გადის ზოგად ევოლუციას თუ დააკვირდებით, ესეთივე ტრანსფორმაცია მიდის რელიგიურ წიგნებში. ადამი, რომელიც გამოვიდა სამოთხიდან, გამოეძევა სამოთხიდან, იმიტომ რომ იყო არასრული, იმიტომ რომ იქ რაღაცა, ну, ასე ვთქვათ, დაარღვია რაღაც კანონები, გამოვიდა და ეს ფრომს კონდას ძალიან გენიალურად, რომ ეს იყო პირველი
ასე ვთქვათ, სასიცოცხლო ენერგიის ტრანსცენდირება ცხოვრებაში, როდესაც ადამიანი იწყებს უკვე საკუთარ თავთან დაბრუნებას, საკუთარი თავის ძიებას. და ევოლუციური პროცესი, რაც დაიწყო ადამიდან ქრისტემდე, ის მთელი თავისი ბიბლიური პატრიარქებით. და თუ გახსოვთ, ალბათ ძველი აღთქმა მეტნაკლებად წაკითხული გაქვთ, რა სასტიკ ეპოქებს გადის ადამიანი, ჯერ როგორია მისი ღმერთი, იაჰვე, თვალი თვალის წინ, კბილი კბილის წინ, ხო? გახსოვთ ხომ, რუშობაზე წასწრებული ქალი, ანუ ჩაქოლეთ, ეს შემთხვევით არ იყო, ხო? სხვა შორის, აი ეს სწავლება მარიამ მაგდალინელზე შემთხვევით არ წერია, სახარებაში შემთხვევით არაფერი არ წერია. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ხო, ეს რეალურად მოხდა თუ არ მოხდა. ეს ხდება ჩვენს ცნობიერებაში და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მიდის ახლა დავა იყო თუ არა წარღვნა, გადაყლაპა თუ არა იონამ რაღაცა, იონა ვეშაპმა რა მნიშვნელობა აქვს? ფიზიკურად ვიღაც იონა გადაყლაპა, ეხა ვეშაპმა თუ არ გადაყლაპა, ან მარიამ მაგდალინელს ესროლეს ქვები თუ არ ესროლეს, ჩვენ გვესვრიან ქვებს და ჩვენ ვესვრით ქვებს. აი ეს არის მთელი რელიგიური აი სიუჟეტები, სწორედ სწავლებაა, სწავლება და იმ არქეტიპების გახსენება. როგორ ხდება ევოლუციური პროცესი, როდესაც კოლექტიური არაცნობიერიდან იწყება სწორედ პროექცია ამ რელიგიური შინაარსების, ანუ ადამი იწყებს ამ მოსვლას, ადამი არის უდაო ცნობიერება, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ხო? ანიმა და ანიმუსი, ქალური ასპექტი, ეს არის ევა, არაცნობიერი, ანუ ანიმა, მამაკაცური ასპექტი, ეს არის ადამი, ანუ მამაკაცი, ანუ იგივე, ნუ ღმერთთან ასოცირდება ბოლოს, ხო? ანუ ამოდის ცნობიერება, ამოდის უდაოდ კოლექტიური არაცნობიერიდან, სავარაუდოდ მოდი ესე დავარქოთ, ეხა პირობითად 3-4-ს დავარქოთ ეს კოლექტიური არაცნობიერი. ამოდის ცნობიერება და იწყება მისი ევოლუცია. როგორ? რეფლექსიით, შეცნობა ევასი. როგორ მრავლდება კაცობრიობა? ადამი შეიცნობს ევას და იწყება გამრავლების პროცესი. ეს არის ადამიანის ფუნქციურად გაშლა უკვე რა. ეს ხვდებით ხო რაზე ვსაუბრობ? პროცესებს ვატრიალებთ შიგნით, არ გვაინტერესებს ახლა რა მოხდა მილიონობით წლის წინ. სინამდვილეში კაცმა არის ის რა მოხდა რა. მნიშვნელოვანია რა ხდება აი აქ, რა ხდება ყოველ ჩვენგანში. აი აქედან იწყება რელიგიური შინაარსის გამოტანა და სხვათაშორის შემთხვევით არ არის, რომ აი ესე დაჟინებით ამახვილებს ეკლესია პირველ ცოდვაზე, პირველ გაორებაზე. ეს არის სწორედ გახლეჩვა, ცნობიერება, რომელსაც გამოეყო თავის არაცნობიერი და შემდეგ უნდა გაიაროს ურთულესი გზა, ეს არის ძველი აღქმა ქრისტემდე, რაც გაიარა პირობითად, მოდი ესე ვთქვათ, ქრისტემდელმა კაცობრიობამ პირობითად, რა თქმა უნდა ცნობიერებაში გაიარა ეს ყველაფერი. ну ჩემი აზრი აქ ესეთია. აი ეს არის სწორედ რელიგია, რომელიც შინაგანი გამოცდილება ყველა ადამიანმა გესმით და შემდგომში სწორედ აი ეს გარდასახვის ტრანსფორმაციის პერიოდი როგორია? დააკვირდით ბიბლიური სიუჟეტი როგორია? გნებავთ ისტორიას დააკვირდით. ადამიანი ნელ-ნელა ხდება ჰუმანური. ნელა, უდაოდ ნელა, ჰუმანური. ჰუმანური, კი. ანუ კაცობრიობა, აი ჩვენ რას ვეძახით ცივილიზაციას, ხო? რატომ ვამბობთ, რომ აი საგანმანათლებლო ეპოქა, აი ეს საფრანგეთში რო დაიწყო, ხო, უდიდესი საგანმანათლებლო ეპოქა, დიდი სინათლე შემოიტანა. რატომ ვამბობთ ამას? ჰუმანიზმმა დაიწყო დამკვიდრება. რატომ ვამბობთ, რომ ქრისტე რევოლუციონერი იყო, რომ ეს იყო უდიდესი მოვლენა? იმიტომ რომ გიყვარდეს მტერი შენი, გესმით? ორმცნებას გიტოვებთ, გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს ადამიანი, ხო? უმაღლესი, მეტი რა შეიძლება დედამიწაზე ადამიანმა მიზნად დაისახო? ნუ მეორე თემაა ეხა, მიზნად რო დაისახავ და ამის განხორციელება რო ურთულესია, ეხა რატომ არის ურთულესი? ეხა მოდი ამას მივყვეთ. რატომ ხდება ეს რთულად ამ ადამიანის შინაგანი ზრდა? იმიტომ რომ ადამიანს აქ ორმაგი პროცესები მიდის. პროცესები გარეთ, რასაც ვამჩნევთ, მატერიალური ემპირიული სამყარო, პროცესები შიგნით, რაც რეალურად მართავს აი ამ ემპირიულ სამყაროს და აი ადამიანი ამას არ აქცევს ყურადღებას. და რატომ ვამბობთ, რომ სოკრატე იყო უდიდესი მოვლენა? რითი იყო სოკრატე უდიდესი?
ეს იყო ადამიანი, რომელმაც დაიწყო საუბარი შეიძლება თავი შენი, ვინ ხარ შენ ადამიანო, რა არის ღმერთი, როგორი შეიძლება იყოს ღმერთი. ხვდებით, ვინ აღიარა კაცობრიობამ უდიდეს მოვლენად. ის არა, ვიღაცებმა რა თქმა უნდა მატერიალურიც ბევრი შექმნეს, ადამიანებმა პირამიდები ააშენეს და სასწაულებიც შექმნეს, მაგრამ მაინც ყველაზე მაღალ მოაზროვნეთ, ვინ იცვლი ითვლება, ვინ დარჩა ისტორიას, ადამიანები, რომლებმაც გადაწყვიტეს ადამიანები დაებრუნებინათ საკუთარ თავთან. აი ამ თვალსაზრისით ენიჭება რელიგიას ყველაზე დიდი უპირატესობა დედამიწაზე და სანამ იარსებებს კაცობრიობა, იარსებებს რელიგიები მუდმივად. და აი ამასთან დაპირისპირება არის ყველაზე დიდი სიბრიყვე. ამას უპირისპირდება მხოლოდ ის, ვისაც არ აქვს რეფლექსია საკუთარ თავში და რატომ? რეფლექსიის მომენტში, როდესაც ცნობიერება, ანუ ეს გახლეჩილი ადამიანი ადამ და ევათ, იწყებს დაკვირვებას თავის არაცნობიერში მიმდინარე პროცესებზე, ანუ ადამიანმა ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა შეიცნოს, რა პროცესები მიდის მასში, მისი არასრულფასოვნება, მისი იდენტობა, მისი ხაზები. აი, როდესაც ამ დაკვირვებას დაიწყებთ, მიხვდებით, ეს არის ურთულესი პროცესი რა. აი, ჯობია ამას, აი, ყანათო ხნო ხშირად ადამიანმა. არ ვიცი, იმუშაო არა ნორმალურად ძალიან ბევრი. ოღონდ კი აი ეს აზროვნების პროცესი, ეს არის აი ყველაზე რთული დედამიწაზე და აი აქედან გამომდინარე მე ხვდები, რომ ოდესაც შენ მიდიხარ ძალადობრივად კიდა ვინმეს რელიგიაში აცვლებინო, ოდესაც შენ მიდიხარ ძალადობრივად ცდილობ, რომ ადამიანს აუხსნა რა არის ჭეშმარიტება და რა არა, შენ თვითონ რა პატარა ადამიანი ხარ? მე მინდა რომ ამაზე იფიქროთ რა. ვისაც თავის თავში ეს გზა არ გაუვლია, ადვილად იყვირებს, მე ვარ შარლი ან მე ვარ არა შარლი, რომ დაუპირისპირდეთ რელიგიას, არ დაუპირისპირდეთ რელიგიას. მაგრამ აი ვისაც ეს გზა გაუვლია თავის თავში და ეს რეფლექსიის და შემეცნების პროცესი აქვს, თქვენ ყველაზე ადვილად მიხვდებით, რომ რელიგიური გრნობები შეურაცხყოფა, რელიგიურ არქეტიპებთან ხუმრობა, აი ამ რელიგიურ იდენტობასთან, ეს არის გამანადგურებელი. და ვის ანადგურებს? ჩვენ ხალხო, არავინ არ ანადგურდება. ღმერთს დამერწმუნეთ, სულაც არ აღელვებს რა, და ბოლოს არ შეიძლება აღელვებდეს რა, ის არის აბსოლუტური არსებობა რა. ჩვენ გვაღელვებს, ჩვენ გვისპობს ეს ყველაფერი ცხოვრებას. აი ეს პროცესი ფსიქოლოგიურად არის ყველაში გასავლელი, ცნობიერება, რომელმაც უნდა შეიცნოს არაცნობიერი, რომ იშვას ძე. აი სწორედ წეღან ვისაუბრე. იუნგი ამბობს ძალიან საინტერესო რამე, სხვათაშორის, ახლა რატო ამბობ აქ იუნგს, იმიტომ რომ მე ინდოეთში არ ყოფილვარ არასდროს და დაკვირვება არ მქონია აღმოსავლელ ხალხზე, ქრისტიანებთან და ნუ აქ შესაბამისად სხვა რელიგიის ადამიანებთან კი, მაგრამ ამბობს, რომ აი ძე ღვთისას, ეს არის ყველაზე ძლიერი არქეტიპი, ეს არის მოდესე ვთქვათ რელიგიურობის უმაღლესი პიკი, მაგრამ აი მის როლს აღმოსავლეთში ასრულებს ბუდა სიზმრებში რა თქმა უნდა და მითოლოგიურ სიუჟეტებში და დასავლეთში ქრისტე. ეს არის სიმბოლო გამთლიანებული ადამიანის. გესმით? ანუ ჩვენ უპირისპირდებით ერთმანეთს რაღაც სახელების გამო და მთავარი გრჩება გვერდზე მდგომარეობა. აი სწორედ ამიტომ არის ყველა სიუჟეტში გაშლილი მითოლოგიურში გმირი, რომელიც ამარცხებს წყდიად. წყდიადი რა არის? წყდიადი არის ადამიანში არსებული შეუცნობელი სივრცე, მეტი არაფერი. წყდიადი, ეს არის ჩვენი არაცნობიერი, მეტი არაფერი. და აი ესე იბადება უკვე ის აბსოლუტური არსებობა, რასაც ქრისტე ქვია ქრისტიანობაში, რასაც ბუდა ქვია აღმოსავლეთში და კრიშნა და ნუ რა ვიცი რა, იქ სადღაც ჰერაკლე გილგამეში. რა მნიშვნელობა აქვს ამ სახელებს რა? სახელებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. პროცესი, იმიტომ რომ ეს პროცესი არის ყველა ადამიანში გასავლელი. ეს არის დასრულებული ადამიანი, აი სამება ქრისტიანული, მე ამაზე ხშირად მისაუბრია. ესეთივე ტრიმურტი ყავს აღმოსავლეთს, ცნობიერი მამა, რომელიც შეიცნობს და ანაყოფიერებს ქალწულს, ანუ ქალური ასპექტი ეს არის არაცნობიერი. შეცნობა ნიშნავს აბსოლუტურ გაცნობიერებას, როცა თქვენში წყდიადი აღარ არის და იბადება ვინ? ქრისტე, გნებავთ ბუდა, ანუ ახალი ადამიანი, სრულიად ახალი ცნობიერება. და ხშირად ვამბობ ხოლმე რა,
აი ძალიან ხო წაიკითხეთ იუნგის ფსიქოლოგია და ალქიმია. უბრალოდ რატო მოკრებილი აქვს მსოფლიო მითოსი, მოკრებილი აქვს ეს ცნობილი ფრესკები, ცნობილი ნახატები, სიზმრები მისი უამრავი პაციენტის, მოკრებილი აღმოსავლური, დასავლური და როგორ ვითარდება ერთი და იგივე სიუჟეტი ყველგან აბსოლუტურად. ცნობიერება მამამ, რომელმაც უნდა შეიცნოს დედა, არაცნობიერი ქალური ასპექტი და რათა იშვას ძე, აბსოლუტური ცნობიერება, ახალი ცნობიერება, სწორედ აი რასაც სიყვარული ქვია, ხო, ქრისტე ასოცირდება სიყვარულთან, ჰარმონიასთან. აი ეს არის რელიგია, როგორც ჩინაგანი გამოცდილება. და ალბათ ხვდებით ახლა, რომ არანაირი სახელი ამ რელიგიას არ აქვს. ეს არის რელიგია ჩემში. ეს არ არის არც ქრისტიანობა, არც ბუდიზმი, არც ინდუიზმი, არც ისლამი, არც იუდეველობა და არაფერი. ეს არის რელიგია თქვენში. ეს არის, მოდი ესე ვთქვა, თუ გაღიზიანებთ სიტყვა რელიგია, ეს არის გზა, რომელიც ადამიანმა უნდა გაიაროს ერთადერთი მიზნის გამო. ვიყო კარგად. მოგწონს თუ არ მოგწონს, ჩვენ ვარცხობთ დედამიწაზე, ჩვენ დავიბადეთ, ჩვენთვის არავის არაფერი არ უკითხავს, თუ კითხეს კიდე ჩვენ ეს არ გვახსოვს და ჩვენ უნდა ვიცხოვროთ და არასოდეს არ დაგვავიწყდეს, რომ აი ადამიანად ყოფნის მთელ ტვირთთან დავატარებთ და ეს ტვირთი ძალიან მძიმეა. და ახლა განვიხილოთ რელიგიური იდენტობები და მეორე უბრალოდ ეს ორი რამ შევადაროთ ერთმანეთს და თვითონ საკუთარ თავში გაეცეთ შემდგომში პასუხი, შესაძლებელია თუ არა დასრულება ამ რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირების. ეს არის რელიგია როგორც ჩინაგანი გამოცდილება, ანუ ჩემი პიროვნული ზრდა, ჩემი პიროვნული გამთლიანება, რამაც უნდა მიმიყვანოს ერთადერთ რამესთან. შიში გაანადგუროს ჩემში, წუხილი გაანადგუროს ჩემში, ეს რაღაც ტრაგედიები და დრამები დაასრულოს და დაბადოს ახალი ჰარმონიული მშვიდი მოსიყვარული ადამიანი. მერე რა იქნება, არ ვიცი, ნუ შემეკითხებით ახლა მერე, არ ვიცი, მივიდეთ აქამდე და ვნახავთ. ახლა რელიგიური იდენტობა. აი ეს ძალიან სახიფათო თემა. და თუ დააკვირდებით კაცობრიობას ახლა, აი რაც მე რელიგია როგორც შინაგან გამოცდილებაზე ვისაუბრე, მიხვდებით, რომ აი რელიგია როგორც შინაგანი გამოცდილება ალბათ აღელვებს 3%, აი 97% დაკავებულია რელიგიური იდენტობით. რელიგიური იდენტობა ეს არის ხაზი გონებაში. თქვენ დაიბადეთ. პრინციპში ჩვენ რელიგია არ აღურჩევია, ხო? ქრისტიანულ სივრცეში ავტომატურად ხდები ქრისტიანი, ისლამ მუსლიმანურ სივრცეში ხდები მუსლიმანი, იქ აღმოსავლეთში ან ინდუსი ხარ, ან ბუდისტი ხარ, ან რა ვიცი სხვა. მეტნაკლებად პროცენტულად ესე მიდის დედამიწაზე. აი, ეხა ამაზე სათითაოდ გავარჩიოთ ეს ყველა ხაზი, ხო? დავიბადე რაღაც სივრცეში, რომელიც მე არ ამირჩევია. უკვე ექვემდებარება განხილვას. აქ შეიძლება მეორე დაგიპირისპიროთ მორწმუნე გონებამ. ღმერთმა ინება. აი ეს არის ძალიან დიდი კითხვის ნიშანი. რომელმა ღმერთმა? ხო საინტერესო შეკითხვებია. მე არც ვუარყოფ ახლა ღმერთს და არც ვადასტურებ მის არსებობას. მე მინდა რომ თქვენ ყველანაირი შეკითხვა დასვათ აბსოლუტურად და ვის დაუსვათ საკუთარ თავს ხალხო. ხო თუ აი ესეთი დაპირისპირება იქნება. მოდი ვთქვათ ღმერთი შეიძლება ის ნამდვილად არსებობს. მაგრამ შეიძლება არ არსებობს და თუ არსებობს კიდე შეიძლება სულაც არ არის ესეთი როგორიც მე წარმომიდგენია. მაშასადამე ვაგრძელებ ისევ, ხო? ვინ შემოიტანა ცალსახად ჩემში ეს სწავლება, რომ მე ვფიქრობ, რომ აი ღმერთი ეს არის სამება. იქ ფიქრობს, რომ ღმერთი ეს არის მუჰამედი, ვიღაც ბუდა, ვიღაცა თulis რო საერთოდ უპიროვნოა ღმერთი და ცალსახად გონება მაწვდის მე ამას როგორ ჭეშმარიტებას. აი გეხოწებით რა, აქ იფიქრეთ ახლა. ერთია იდეა, რომელსაც მე ვატარებ, მაგრამ მეორეა, როდესაც შენ ამბობ, რომ ეს იდეა არის ჭეშმარიტი. გესმით? აი აქ დასვით შეკითხვა, რა არის ჭეშმარიტება? შეიძლება კი ჩემნაირმა შეზღუდული ცნობიერების ადამიანმა, რომელსაც ისიც კი ვერ გაურკვევია, მასში რა არის საერთოდ რამე ფასეული, ცალსახად იცოდეს რა არის ჭეშმარიტება. ახლა ამაზე გიპასუხებენ, შენ არ იცი, მაგრამ იცოდნენ იმათ ვიღაც ავტორიტეტებმა. ვინ იყვნენ ავტორიტეტები? დასვით ეს შეკითხვა მუდამ. ყველა ეპოქას ყავდა ავტორიტეტი. და პასუხის გაცემა აქ ძალიან მარტივია. ყველა იდეოლოგიას ყავდა თავისი ავტორიტეტი. არის თუ არა ესე? რის მიხედვით ხდებოდნენ ეს ადამიანები ავტორიტეტები?
იმ ეპოქას ჭირდებოდა რაღაც იდეოლოგიის დამკვიდრება, ხო? სხვათა შორის ძალიან რთული კაცობრიობის განვითარების ისტორია ეს ურთულესია, იმიტომ რომ ამ რაღაც წესრიგი იყო საჭირო, ხო? ახლა ადამიანი ხშირად თავის ნებაზე რომ მიუშვა, მით უმეტეს ესეთი ჯერ კიდე არქაული ადამიანი, როცა ესე ბობოქრობს, სასწაულებს იზავს ადამიანი, იმიტომ რომ მას გარკვეული არა აქვს ის გზა, რისთვისაც თვითონ იბადება დედამიწაზე. ამას უზარმაზარი რეფლექსია უნდა რომ გაერკვეს და კანტივით თქვა ადამიანმა რომ აი ცირ არსებობს თუ არა ღმერთი, მე იც რომ ადამიანი ვარ, მავლდებულობს რომ ვიყო უმაღლესი მორალის მატარებელი. ეხლა ამას უნდა კანტის დონის აზროვნება და გესმით ალბათ რომ ზოგადად აზროვნების პროცესი ყველაზე რთულია დედამიწაზე რა. მაშასადამე ყველა შეკითხვა რომელსაც თქვენ დასვალთ და გონება მოგაწვდით, უბრალოდ დაუქვემდებარეთ რა, დაუქვემდებარეთ კამათს საკუთარ თავთან, დაეჭვებას და დაკვირვებას. მე მიხვდები რომ შენ რეალურად ჭეშმარიტებას აღიქვავ იმას, რაც შენ ბავშვობაში შენმა მშობლებმა, ნუ მშობლები რო ხა ავტორიტეტები არიან ჩვენ ეს ცალსახად ვიცეთ ფსიქოლოგიაში, შენმა რელიგიამ, შენმა ტრადიციამ, შენმა სოციუმმა მოგახვია თავზე, ხო? Ну, რა თქმა უნდა, ხა იქ მე მყარდებოდა საუკუნეების მანძილზე, იმისანა წიგნები იწერება, არა მარტო ქრისტიანული, არაქრისტიანული, მუსულმანური სასწაულები, რომელსაც ყვებიან, ეს არავის არ უნახავს, მაგრამ ყვებიან, ეს შემოდის იდეოლოგიური თვალსაზრისით. მამარდეშლის კონდა ეს ძალიან გენიალური გაბა, უბრალოდ შინაარს გეტყვით რა, იდეოლოგია იმ ну ту идеологис ყველაზე დიდი მნიშვნელობა ის კი არ არის თუ რას აფიქრებინებს ადამიანს, არამედ რას არ აფიქრებინებს იგი მას. გესმით, სათავეშივე რა ჩაგიკეტავთ აზროვნებას, რომ ამის იქით თქვენ გადასვლის უფლება არ აქვთ. გესმით, აი იდეოლოგია რას აკეთებს. ის კი არა თქვენ რას ირჩევთ, უბრალოდ არის თემა, რომელსაც თქვენ არ უნდა შეგეხოთ, არ უნდა შეეხოთ. აი ეს თემა არის სწორედ რელიგია, რელიგიური იდენტობა, ღმერთი, რომელსაც გიპროექტებთ საკუთარი გონება, თქვენი ავტორიტეტები, წმინდანები ნებისმიერ კონფესიაში, ხო? ძალიან ბევრი წიგნებია დაწერილი და ყოველას მიაჩნია თავისი წიგნები სწორად. Ну, არც ეს არ იქნებოდა ალბათ პრობლემა დედამიწაზე, რომ ამასაც, ну, პრინციპში ცუდი რელიგიურ წიგნებში არაფერი არ წერია და წერია, რომ ადამიანი იყოს უბრალოდ უფრო კარგი და უფრო კეთილშობილი. არც ამაში ცუდი არაფერი არ იქნებოდა. ერთვენიერ დღეს რო არ აღმოაჩინო, რომ შენ ეს გაპირისპირებს მეორე ადამიანთან და ხედავთ რა მხელა ჩიხში შევდივართ. რელიგიური გამოცდილება, რელიგია როგორც ჩინაგანი გამოცდილება, პროცესი სამყაროსეული, გნებავთ ბიბლიური, გნებავთ მითოლოგიური, გნებავთ ის შინაგანი გამოცდილება გაჩვენებს, რომ შენი მიზანი ეს არის სიყვარული, სიკეთე, სიმშვიდე და ჰარმონია, იმიტომ რომ სხვანაირად ფსიქიკას, ასე ვთქვათ, ჯანსაღად და კარგად ყოფნა არ შეუძლია, ამოვდივართ ისევ რეალობიდან და უცებ მეორე, შენი რელიგია როგორც იდენტიფიკაცია გაპირისპირებს. გესმით რა მხელა ურთიერთ გამომრიცხავია ეს ყველაფერი? ანუ თქვენი იდენტობა, მე ვარ ქრისტიანი, მე ვარ მუსულმანი, მე ვარ ბუდისტი, სინამდვილეში ამ ჰარმონიას გიკეტავთ. ძალიან ეთქოთ, იფიქრეთ ახლა ჩემთან ერთად, რომ ახლა ზოგი მეტყვის, მე არ მიკეტავს, არ მაინტერესებს რა, გიკეტავთ. ეს არის ერთეულების ზედაპირული გონების პასუხი. გიკეტავს, შეხედეთ რა ხდება სამყაროში. შეხედეთ ტერორისტულ აქტებს ღმერთის იდეის გამო. შეხედეთ ადამიანებს, შეუძლიათ საკუთარი სიცოცხლე დაასრულონ იდეისთვის, რომელიც არც იცის არსებობს თუ არა. ის კი ამბობს რომ ღმერთისთვის, მაგრამ მან რეალურად არ იცის, ესეც კი არ იცის არსებობს თუ არა, მაგრამ მას იდეოლოგია მართავს, ეს უკვე არის მანქანა. რელიგიური იდენტობა ადამიანის გონებას აქცევს მანქანად. იუნგი ამბობს რომ აი ჩვენ არქეტიპს თუ რომელიმე სარწმუნოებრივ მოძღვრებასთან დავაკავშირებთ, მას წავართმევთ თავის სპონტანურობას. ფსიქოლოგია რა არის? აკვირდება სპონტანურად რა მოდის, აკვირდება ის, რაც ბუნებრივად მოდის. და რელიგია რას გიშვება? ის პირდაპირ გეუბნება, რომ არა, ჩვენში წამოვიდა რაღაც, ეგ არ არის სწორი, ეგ კი არა, ესე უნდა იყოს და რა ხდება?
გამრუდება ადამიანის ბუნებრიობის, ხალხო, ადამიანი ურთულესი სტრუქტურაა. გასაგებია, რომ ადამიანის მიზანი, ბოლო მიზანი ეს არის მდგომარეობა ქრისტემ არა. ადამიანი განვითარებას იწყებს არქაული ადამიანიდან, ეს ნუდაგვავიწყდება. ეს არის დრაკონის და ფენიქსის ფენომენი, ხო, ფსიქოლოგიაში. დრაკონი ეს არის სიმბოლო უხეში, არქაული ადამიანის, ადამიანი ორიენტირებული უხეშ სხეულზე, საკვებზე, ძალმომრეობაზე და წარმოიდგინეთ, ახლა ამ დრაკონმა უნდა განიცადოს ისეთი დონის ტრანსფორმაცია, რომ მივიდეს უკვე უმაღლეს ჰუმანურ არსებობასთან, თავად აი ღმერთობასაც კი, ნუ რაც შეიძლება ამ სიტყვაში ახლა ადამიანური გაგებით მოვიაზროთ, თორე მე არ ვიცი ამ სიტყვაში რეალურად რა დევს. ეს ხომ ურთულესი პროცესია, ხალხო, ხშირად ეს ხო, ხშირად ხო ეს ჯახი ადამიანის ცნობიერსა და არაცნობიერს შორის, ეს კონფლიქტი იმდენად დიდია, რომ აზანზარებს ფსიქიური აშლილობა, რა გონიათ, მეტი კი არაფერია, ეს ნერვოზები, ეს ფსიქოზები, ეს დისოციაციური აშლილობა, ეს არის სწორედ ის ურთიერთ დაპირისპირება, რაც ადამიანს, ადამიანის ცნობიერსა და არაცნობიერს შორის ხდება, იმიტომ რომ ეს ირაციონალური მოტივები შემოდის და წალეკვა უნდა შემოდის, რომ გაცნობიერდეს. ცნობიერებას ყველაფრის ეშინია. ნახეთ როგორია, ჩვენ მუდმივად გვეშინია გაურკვევლობის, ჩვენ ვართ ცნობიერება. როცა ვამბობ, მე ვგულისხმობ ცალსახა ცნობიერებას, თუმცა კაც მარიცი საერთოდ ეს მე რა არის, მაგრამ პირობითად რა, მე ესე იგი ცნობიერება. მე მეშინია ხვალინდელი დღეს, მე მეშინია სიბნელის, მე მეშინია გაურკვევლობის. ადამიანი მუდმივად ეძებს გარკვეულობას, იმიტომ რომ სულ ეშინია, იმიტომ რომ ადამიანი ხა ეს არის დროში და სივრცეში რაღაც განპირობებული, ხო, ფიზიკური სხეულით, ის არის სუსტი და მუდმივად ეშინია ამ რაღაცა უარყოფითი ცვლილებების თუ პერიპეტიების. გესმით? რელიგიური იდენტობა, ეს არის ყველაზე საშიში რამ ერთ-ერთი ნაციონალურთან ერთად, რაც შეიძლება ადამიანს გააჩნდეს, მაგრამ ის რო ჩვენ შეურაცხყოფით ეს ადამიანში წავშალოთ, ამუშალოთ ადამიანი, შემოვიყვანოთ ჩვენ სივრცეში, ეს არის მინიმუმ უზარმაზარი სიბრიყვერა. ესე არ ხდება ხალხო ტრანსფორმაცია, ურთულესია. და თუ ჩვენ ჰარმონია გვინდა, აი მონასტერში ესეთი საინტერესო მომენტი არა, იქ რო ცხოვრობდი ერთი ძალიან ჭკვიანი ადამიანი, მეუბნებოდა, რომ მონასტერსო აქო ესეთი საინტერესო მომენტია, რომ ყველა ადამიანმა, ყველაზე ძლიერმაც კი, უნდა იაროსო ყველაზე სუსტის ტემპითო. რამხელა ჰუმანური აქტია, გესმით? ძლიერმა ადამიანებმა, განვითარებული ცნობიერების ადამიანებმა, ამაღლებული ცნობიერების ადამიანებმა უნდა იარონ სწორედ სუსტი, გაუცნობიერებელი, დაბალი ცნობიერების ადამიანის ტემპით. რას ნიშნავს ეს? შენ თუ მეტი გესმის, შენ თუ თავისუფალი ხარ, შენ თუ ამ ყველაფერზე მაღლა დადექი, როგორ შეიძლება პროვოცირება გაუკეთო მეორე ადამიანში აი ამ იდეებს? შენ თუ ეს ყველაფერი მართლა გაიარე, შენ ხომ ხვდები რა რთულია ამისი დასრულების პროცესი? შენ ხო უნდა გესმოდეს, რომ როგორ შენ დაიწყე 0 კლასიდან და დაამთავრე მეათე კლასამდე, ეს გზა ყველამ უნდა გამოიაროს. და ყველა ხო ერთი ცნობიერებით ხალხო არიბადება დედამიწაზე, არა? ადამიანების შესაძლებლობები ხო სრულიად განსხვავებულია. აბა რაზე ვომობთ? გესმით? მაშასადამე პასუხისმგებლობა გაცილებით დიდი ეკისრება იმას, რომელსაც თავი მოაზროვნე გონია, რომელმაც გაიგო და გააცნობიერა აი ამ რელიგიური გრძნობების თუ და რელიგიური იდენტობების აი ეს განსხვავება, ამათი ურთიერთდამოკიდებულება. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რა. და ალბათ ხვდებით, ახლა დავასრულებ, ძალიან გაგვიგრძელდა დღეს ლექცია, მეც დავიღალე და აი საინტერესო აქ ერთი მომენტია, ალბათ ხვდებით ახლა რა, სანამ რელიგია როგორც ჩინაგანი გამოცდილება სრულად არ გაცნობიერდება ადამიანში, სანამ ადამიანი არ მიხვდება, რომ განპირობებული ამ ხაზებით, რომ იდეოლოგიის მსხვერპლია, არასოდეს არ დასრულდება არავითარი დაპირისპირება დედამიწაზე. და ვერცერთი ძალადობით, ვერც დაცინვით, ვერც შეურაცხყოფით, ჩვენ ერთმანეთს ვერ დავეხმარებით რა. თუ მართლა ახლა ესეთი მილიონიანი მარში იყო პარიზში და მთელი მსოფლიოს წამყვანი ფიგურები იყვნენ, იცით მათ რა შეუძლიათ გააკეთონ, დააფინანსონ?
შეიტანონ აზროვნება, წიგნები, ინტერნეტი, ლექციები, ითარგმნოს, დაფინანსდეს, შეიქმნას ინსტიტუტები, შეიქმნას სკოლები, სადაც ადამიანები აზროვნებას ისწავლიან. აი ეს იქნება ყველაზე ჰუმანური აქტი. ეს შეუძლია გააკეთოს კინოსას, თეატრსაც, ხელოვნებამ, სპორტმა და სხვადასხვა სპორტმა და კინომ საკმაოდ გააერთიანა ადამიანები. აი რა შეუძლიათ და არა რაღაცა შეურაცმყოფელი კარიკატურებით, ეს უფრო ყობს ადამიანებს, მეტი არაფერი. ხა მე თქვენ რაც არ უნდა გესაუბროთ, ხა მე მყავს 7 წლის ბავშვი რა და რაც არ უნდა მე ხა მას მაღალი ფილოსოფიებიდან ვესაუბრო, ის მაინც მოტრიალდება, ან დამიხებს ფსიქოლოგიურ წიგს, ან რა ვიცი, კომპიუტერს გამიფუჭებს, მე სადაც ეს ლექციები მაქვს, მას მეტი არ ესმის. გესმით? აი სწორედ ეს განსხვავება. და თუ ჩვენ გვესმის ამის, რომ აი ეს გზა ყველა ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა გამოიაროს, ჩვენ ერთადერთი ეს შეგვიძლია. დავეხმაროთ ერთმანეთს აზროვნების პროცესში. შევიტანოთ რაღაცა, არ ვიცი, განათლება ამ სიტყვის კარგი გაგებით, მე განათლებას არ ვეძახი წიგნების კითხვას. აზროვნების პროცესი, რომ ყველა ადამიანი ის ტერორისტიც, ის არატერორისტიც, ის განვითარებელიც, თუ ის განვითარებულიც მიხვდეს, რომ დაპირისპირებაში არაფერი საინტერესო არ არის, რომ მხოლოდ და მხოლოდ სიმშვიდეს და სიყვარულს შეუძლია მოუტანოს ადამიანს აი ეს ბედნიერება, რაც ამცირად ცხოვრებაში შეგვიძლია განვიცადოთ, რასაც ადამიანად ყოფნა ქვია. მოვრჩეთ რა ლექციას, ძალიან დავიღალე და თქვენებავთ ისე ვისაუბროთ.